მოგესალმებით, მე ვარ რუსუდან გოგიძე, პროფესიით ექიმი ვარ. გადავწყვიტე ფასკუნდში მოსვლა, იმიტომ რომ ბავშვობიდანვე ვწერ. მართალია, უკვე 66 წლისა ვარ და ბავშვობაში პიონერთა სასახლეში დავდიოდი წერის. იქაც ესეთი იყო ჯგუფი, კლასი. მთელი ცხოვრება მაწუხებდა ეს ჩემი მონაცემები. ვწერდი ჩემთვის ისე სახლში, რამდენიმე რომანიც მაქვს დაწერილი. ხან ლექსებს ვწერდი და უცებ აღმოჩნდა, რომ გურამმა გააკეთა ესეთი მასტერ-კლასი. ეს როგორც პატარა ბავშვი სიხარულით წავედი ამ კურსებზე და აი საოცრებათა ზღაპრულ, როგორ გითხრათ, გარემოში მოხვდი. ისეთი თანაგრძნობა, ისეთი თავდაჯერებულობა მომცა, ისეთი სტიმული მომცა და უცებ იქ რომ მივედი იმ პირველივე დღეს დაიბადა იდეა ზუსტად იმ ჩემი რომანის, რომელსაც თბილისელი ბიჭები ქვია, რომელიც დავასრულე, რომელიც ეხლა მივიღე მონაწილეობა პალიტრაილში კონკურსში და ნუ იმედია რომ გამოვცემ ამ წიგნს. რა თქმა უნდა, გურამის ძალიან დიდი დახმარებით, გურამის ძალიან დიდი როგორ გითხრათ, აღტკინებით თითოეული ჩვენთაგანის, არა მარტო ჩემთვის. და ამ პერიოდში უცებ თან აღმოვჩნდი ავად და ყველაფერი ამან გადამატანინა. ვიწექი საავადმყოფოში და ვწერდი. და თქვენ წარმოიდგინეთ, წერდი ყოველ დღე და ეს მაძლევდა სიცოცხლის ძალას. ყველას გთხოვთ, რომ თუ ვინმეს რაიმე ნიჭი გაქვთ ესეთი, ნამდვილად ღირს რომ გაიაროთ. დაგეხმარებათ ყველას. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ. მომცა და დამანახა ახლებურად სიცოცხლე. დიდი მადლობა გურამს.